მაგთიკომი აგვისტოს ომში დაღუპული ჯარისკაცების ოჯახის წევრებს ულოცავს აღთქმის ბრწყინვალედ დღესასწაულს და ხარებას. ღონისძიებით ჩვენ მადლიერებას გამოვხატავთ თითოეული მათგანის მიმართ და მათი ოჯახის წევრების მიმართ. მეტი გვაქვს, რომ ცოტა ხნით მაინც შეუმსუბუქებთ იმ ტკივილს და დარდს და კარგ განწყობას შეუქმნით. ბავშვების გამხიარულებაზე იზრუნებს ბალი ბიჭი, რომელიც ბოლომდე მათთან დარჩება და გაუმასპინძლება მაკდონალდის მენიუთი. ძალიან მოგვეწონა, ძალიან კარგია. ბავშვები კმაყოფილები არიან, ძალიან.